Gaza blocirebulia agar metodeba electroenergia საწვავის სურსათი. Israeli a controlat Gazis sectorii Saharos, Sivtsez da Sanapiros. Controldeba Israeli sasazgro punctebis mkhridan sakhonulis shetanats. Israelis armiam kontroli aghadgina kveqnis samkhretshi mdebare qvela dasakhlebul punktze. Bolo informatsiit Hamasis shedegat tavdasqmis shedegat Israelshi daghubulta ritsqvi 800-amde gaizarda dashavebulta raodenoba 2506 aghtsebs. Tsxwerpli dajrilta da dakar გულთა რაოდენობა იზრდება ღაზაშიც, ისრაელში ვითარება უმძიმესია. Რა ხდება კონფლიქტის ზონაში, ზურა პეტროსიანი მოგვაწვდის ბოლო ინფორმაციას, გისმენთ ზურა. Ქეთი, სამწუხაროდ უნდა ვთქვათ, რომ ბოლო ერთ საათში ომის გეოგრაფია საკმაოდ შეიცვალა თუ აქამდე ვსაუბრობდით ისრაელის სამხრეთით მიმდინარე მოვლენებზე. Ახლა ამ ყველაფერს შეგვიძლია დავამატოთ უკვე ჩრდილოეთ ნაწილი, ვინაიდან დაახლოებით 12 წუთის წინ გაჩნდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ლიბანი ისრაელის საზღვარი გადაიქცა აქტიური ზონად. ასე ეხმაურება ყოველ შემთხვევაში ალჯაზირას ჟურნალისტი სანდო წყაროზე დაყნობით და ამავე ინფორმაციას ავრცელებს რამდენიმე სხვა გამოცემაც, რომ ამ წუთებში მიმდინარეობს შეტაკებები სწორედ ლიბანი ისრაელის საზღვარზე და ეს საკმაოდ მოსალოდნელი იყო. პირველადი მონაცემებით, რასაც ახლა ვიღებთ ჩვენ პირდაპირ ეთერში, არის ის, რომ სავარაუდოდ ლიბანში მყოფი ჰეზბოლას წევრები და მათი მოკავშირეები ცდილობენ საზღვრის გადაკვეთას და ჩრდილოეთ ისრაელის ტერიტორიაზე შეღწევას სროლებს ახორცელებენ როგორც საარტილერიო სისტემებიდან, ასევე მიმდინარეობს უშუალოდ საზღვართან შეტაკებები. Პროცესში ჩართული არის ისრაელის მოიერიშე შოლმფრენები, ავრცელებს ინფორმაციას სწორედ ალჯაზირა ადგილობრივ კორესპონდენტებზე დაყნობით, ასევე მათივე ცნობით ამ დროისთვის აქტიურად ჩნდება მესიჯი იმის შესახებ, რომ თუ ისრაელი გააგრძელებს ღაზას მიმართულებით სროლას, მაშინ ის მიიღებს დაძაბულობის ახალ საზღვარს სწორედ ლიბანიდან. ეს არის ინფორმაცია, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა უშუალოდ კონფლიქტის ზონიდან. ამის პარალელურად საკმაოდ დაძაბული რჩება ვითარება უშუალოდ ღაზას სექტორისა და ისრაელის სასაზღვრო წერტილებში. დღეს დილიდან, როგორც ვიცით, მიმდინარეობდა გათავისუფლების სპეცოპერაცია და მათ შორის 7 დასახლება, რომელიც აქამდე ჰქონდათ ტერორისტებს დაკავებული. ყველა მათგანი არის თავისუფალი, თუმცა შეტაკებები ისევ გრძელდება და ბოლო ერთი საათის განმავლობაში გავრცელებული ინფორმაციით ისრაელის თავდაცვის ძალებმა მოახერხეს ისლამური უნივერსიტეტის შენობის განადგურება. ეს შენობა მდებარეობს ღაზაში და ასევე მიმდინარეობს, როგორც ვკითხულობთ, რამდენიმე ტერორისტული დანაყოფის განადგურების ოპერაცია. ამ ინფორმაციას თავდაცვის სამინისტრო ავრცელებს. ყოველ შემთხვევაში ამ დროისთვის, თუ გადავხედავთ ზოგად სიტუაციას ისრაელზე, ცენტრალურ ნაწილში ამ დროისთვის არის შედარებითი მშვიდობა შენარჩუნებული. ყოველ შემთხვევაში აქ აფეთქებების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. ცხელწერტილად რჩება ისევ ისრაელის სამხრეთ ნაწილი, რომელიც არის აი აქტიური ზონა ბოლო სამი დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენების და აი ამ ყველაფერს, როგორც თქვით, დაახლოებით 9:00 საათის წინ დაემატა უკვე ოფიციალური ცნობები იმის შესახებ, რომ ისრაელის უკვე ჩრდილოეთ ნაწილში, სადაც ის ესაზღვრება ლიბანს, აი ეს ზონა გადაიქცა უკვე აქტიურ სასაზღვრო ზონად, ასე წერენ ჩვენი კოლეგები სწორედ ადგილიდან და როგორც ვრცელდება ცნობები, უკვე მიმდინარეობს შეტაკებები სწორედ აქედან და სავარაუდოდ ეს არის ჰეზბოლას დაჯგუფების წევრები, რომლებსაც მიაქვს საპასუხო იერიშები სწორედ ისრაელის თავდაცვის სამინისტროს იმ დარტყმებზე, რომელიც მიმდინარეობს ახლა ღაზის სექტორის მიმართულებით. ის, რომ სიტუაცია ამ დროისთვის არის საკმაოდ რთული, ამას ბუნებრივი აიაზრებს დასავლეთიც და ამიტომ ჟოზეფ ბორელის გადაწყვეტილებით, მასთან გადაწყვეტილება ოფიციალურ ტვიტერზე დაპოსტა, ის ამბობს, რომ ხვალ ვიწვევთ ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების საგანგებო შეხვედრას, რათა განვიხილოთ სიტუაცია ისრაელსა და რეგიონში, საინტერესოა როგორ ჩაევლის და რა გადაწყვეტილებას მიიღებს ყოველ შემთხვევაში ეს სხდომა. უკვე ვიცით ჩვენ, რომ შეერთებულმა შტატებმა გამოთქვა სრული მზადყოფნა დახმარებისთვის და მათ შორის ერთ-ერთი
ერთი ავიამზიდი უკვე მიემართება ისრაელისკენ, თუმცა ეს არ არის მხოლოდ დახმარების პაკეტის ეს უბრალოდ ერთი ნაწილი არის, გარდა ამისა საუბარი არის შეიარაღების მიწოდებაზე და ლოიდ ოსტინის მიერ შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის მიერ გავრცელებული ოფიციალური განცხადების თანახმად შეერთებული შტატები გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ სრული მხარდაჭერა ჰქონდეს ისრაელს აი ამ ომში ტერორიზმის წინააღმდეგ, როგორც წერია ამ განცხადებაში. Hamasi, რომელიც მკვლელი ორგანიზაცია, აქვეყნებს ვიდეოებს, სადაც აჩვენებს ჰამასის ბარბაროსობასა და სისასტიკეს, უსურვებს სწრაფ გამოჯანმრთელებას და აჭრლებს სამოქალაქო და სამხედრო პირებს და მათ მეთაურებს. ტერორისტებს ყავთ მძევლები, ადამიანები იკარგებიან საბრძოლო ზონებიდან, ისინი ტყვედ არიან გატაცებულები ღაზაში. We are shocked and appalled. Შოკირებული და გაოგნებული ვარ ჰამასის მიერ განხორციელებული ტერორისტული თავდასხმების გამო ნატოს პარტნიორ ქვეყანა ისრაელზე. ბოლო ორი დღის განმავლობაში ჩვენ ვიხილეთ, როგორ იქნა გასროლილი ათასობით რაკეტა ისრაელის მიმართულებით. ასევე ვიხილეთ თავდასხმების სამოქალაქო პირებზე და გატაცებებით. კიდეც გმობ ამ გაუმართლებელ ქმედებებს და ფიქრებით ისრაელის ხალხთან და მსხვერპთა ახლობლებთან ვარ. ისრაელს აქვს უფლება და პასუხისმგებლობა დაიცვას საკუთარი მოქალაქეები. Ბუნებრივია, კონფლიქტის და ომში გადაზრის შემდგომ ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა ისმოდა, სად დგას, სად არის მოსადის პასუხისმგებლობა და იცოდა თუ არა მოსადმა იმის შესახებ, რომ მზადდებოდა ასეთი მასშტაბური თავდასხმა ისრაელზე. ჩვენ ეს კითხვა დაუსვით ისრაელის ელჩ საქართველოში, რომელიც იმყოფებოდა დღეს მთავარ არხში და მან თქვა, რომ ეს კითხვა ნამდვილად არის აქტუალური, თუმცა ამის დასმის კითხვის დასმის დრო არის, თუმცა პასუხები ცოტა მოგვიანებით იქნება, ვინაიდან გამოძიება ამ საკითხზე აუცილებლად იქნება. გარდა ამისა, ელჩის თქმით, გამომდინარე იქედან, რომ ისრაელი არის დემოკრატიული სახელმწიფო, ბუნებრივია ამ კითხვაზე აუცილებლად იქნება მიღებული მკაფიო პასუხი. საინტერესოა ის, რომ ისრაელში ფაქტობრივად ადასტურებენ იმ ფაქტს, რომ ხაზას სექტორისა და ამ დაჯგუფებების მიღმა დგას ირანი, რომელიც აქტიური მხარდამჭერი არის აი ამ ტერორიზმისა, და გარდა ამისა საუბრობენ რუსეთის პასუხისმგებლობაზე. დღეს ირანმა კატეგორიულად უარყო ეს და თქვა, რომ ის მართალია მხარს უჭელს პალესტინას, თუმცა არ დგას კონკრეტულად იმ ქმედებების უკან, რომელიც ახლა ვითარდება ღაზას სექტორსა და ისრაელს შორის, და ასევე რუსეთის პოზიციაც არის საკმაოდ ბუნდოვანი. ის ამბობს, რომ არსებობს იმის მოლოდინი, რომ შესაძლებლობაც, რომ კონფლიქტის გეოგრაფია გაიზარდოს, ალბათ ის რუსეთი გულისხმობს ამ შემთხვევაში შეერთებულ შტატებს, რომელიც ამ შემთხვევაში ისრაელს სრულ მხარდაჭერას უცხადებს. მოდით მოვისმინოთ, რას ამბობს ისრაელის ელჩი საქართველოში. An important question and it has been raised naturally in Israel. მოსადის პასუხისმგებლობის შესახებ შეკითხვა ძალიან მნიშვნელოვანია და ეს შეკითხვა რა თქმა უნდა დაისვა ისრაელშიც, მაგრამ ახლა ამისი განხილვის დრო არ არის. ახლა არის დრო, რომ ვიბრძოლოთ და ვუპასუხოთ ამ საშინელ თავდასხმას, რომელიც წამოწყებული იყო ჰამასის მიერ. ისრაელი დემოკრატიული ქვეყანაა და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, როგორ უნდა მოვთხოვოთ საკუთარ თავს პასუხი. ამიტომ რა თქმა უნდა მოვა დრო ყველაფერს გამოვიძიებთ და გავიგებთ, სად დავუშვით შეცდომა და რა უნდა გავაუმჯობესოთ. რაც შეეხება რუსეთსა და ირანს, იმედი მაქვს, რომ ამ საშინელი თავდასხმის შემდეგ რუსეთი ბოლოს და ბოლოს აღიარებს, რას წარმოადგენს სინამდვილეში ჰამასი. ირანი კი ტერორიზმის მთავარი წყაროა ახლო აღმოსავლეთსა და მის მიღმა. ყოველთვის, როდესაც ჩვენ ვხედავთ დესტაბილიზაციის ძალისხმევას ამ რეგიონში, როგორც წესი, ამას ყოველთვის მივყავართ ირანისკენ. ირანი ცდილობს ისრაელს ზიანი მიაყენოს მთელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში წყავდა სამისნეები. ამ ქვეყანას ჰამასთან დიდი ხნის ახლო ურთიერთობა აქვს, ამიტომ ჩვენ თვლის, რომ ირანი არის პასუხისმგებელი ყველაფერში, რისი მიზანიც ისრაელისთვის ზიანის მიღმა. რაც შეეხება სხვა არაბულ ქვეყნებს, ჩვენ მოვისმინეთ არაბეთის გაერთიანებული საემიროებისგან ისრაელზე ამ თავდასხმის დაგმობა. ისრაელსა და გაერთიანებულ საემიროებს უკვე სამი წელია ახლო ურთიერთობები აქვთ. ახლო აღმოსავლეთი არ არის ისეთი, როგორც 30 წლის წინ იყო და ჩვენ ახლა გვაქვს სამშვიდობო ხელშეკრულებები ეგვიპტესთან, საემიროებთან, იორდანიასთან, ბაჰრეინთან. ამიტომ თუ ვინმე ფიქრობს, რომ ახლა კარგი დროა ისრაელზე თავდასხმისთვის, ძალიან დიდ შეცდომას უშვებს. და ბოლო განახლებები, რომლებიც მოდის ისრაელიდან, ბოლო ცნობებით გარდაცვლილთა რაოდენობა უკვე თითქმის 800-ს უტოლდება, დაშავებულთა რიცხვი კი 2500-ს აჭარბებს. რაც შეეხება ღაზას მხარეს, ამ შემთხვევაში საუბარი არის 500-ზე მეტ გარდაცვლილზე, მათ შორის 80-მდე ბავშვი, ხოლო დაჭრილთა რაოდენობა 2371-ს აღემატება. როგორც ვთქვით, ამ დროისთვის კონფლიქტის გეოგრაფია შეიძლება ითქვას, რომ გაფართოებულია და სამხრეთთან ერთად ამ ყველაფერს დაემატა უკვე ისრაელი.
Israelis. Chtiloit nazilit, bunebrevi arom samkhletit am shemtkhovashi upro rtuli aris vitareba, tumtsa rogorc Israelis tavdatsvis zalebi amboben, faktobrivat blokadashi aris mokceuli am droisvis Gaza da matchoris saubari aris imaze rom shetsqotili aris sats iseti produktebis mitsodeba rogorc aris saqvebi da წყალი, აი ეს არის ის ბოლო ცნობები, რომელიც ამ დროისთვის ვრცელდება. Დიდი ალბათობით უახლოეს საათებში კიდევ შეიცვლება ეს ზონა და საინტერესოა როგორ გამართება უკვე მოვლენების სამხრეთით, სადაც თქვით რომ უკვე საკმაოდ დაძაბული არის ვითარება. Მადლობა ზურა. Zura Petrosiani საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Ცხელ წერტილში მყოფი საქართველოს მოქალაქეები ევაკუაციის მოლოდინში არიან. Საომარი მდგომარეობის შემდეგ ნაწილი ტოვებს ქვეყანას, ნაწილს კი ავიაბილეთის მაღალი ფასის გამო ამის საშუალება არ აქვს. Ისრაელში ჩარჩენილები საქართველოს ხელისუფლების უყურადღებობაზე საუბრობენ. Ამბობენ, რომ დახმარებაზე და მათ დაბრუნებაზე საელჩო უარსებობს, ამიტომ იძულებულები არიან საკუთარი ხარჯებით ჩამოვიდნენ სამშობლოში. Ნინა მაჩაბელი განაგრძობს ამ თემაზე საუბარს, გისმენთ ნინა. Tiak საქართველოს საელჩო ამტკიცებს ისრაელში, რომ ყველა მოქალაქესთან აქვთ კომუნიკაცია და არც ერთ მოქალაქეს ამ ეტაპზე არ უჭირს. Ნაწილობრივ ეს ინფორმაცია არის სიმართლე, იქიდან გამომდინარე, რომ არ არიან დაჭრილები, ტყვედჩავარდნილები ან დაშავებულები, თუმცა სულ ცოტა ხნის წინ მივიღეთ ინფორმაცია, რომ ქვეყნის სამხრეთ ნაწილში ჯერ კიდევ რჩებიან საქართველოს მოქალაქეები. Ეს არის ტერიტორია, სადაც ახლა ვითარება უკიდურესად დაძაბულია და ორ მხრივ შეტაკებები მიმდინარეობს, როგორც ჩვენთვის ხდება ცნობილი. Საქართველოს მოქალაქეები მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად იმყოფებიან და ცდილობენ, რომ ქვეყნის ცენტრალურ ნაწილში გადაინაცვლონ. Ისინი ეკონტაქტნენ საქართველოს საელჩოსაც ისრაელში ცხელხაზზე, თუმცა როგორც მიიღეს მათგან ინფორმაცია, ახლა მოუწოდებენ და აძლევენ რეკომენდაციას საელჩოდან, რომ დარჩნენ თავშესაფრებში, რომელიც როგორც ირკვევა არ არის ამ დროისთვის უსაფრთხო და არ გადაადგილდნენ ქუჩებში მათი ევაკუაცია სამხრეთი ნაწილიდან. ყოველ შემთხვევაში როგორც ისინი გვეუბნებიან, არ მომხდარა და მიმართავენ ყველა უწყებას, ვინც კი არის ამაზე პასუხისმგებელი, რომ მათ რაიმე საფრთხე არ შეექმნათ და დაუყოვნებლივ მოხდეს მათი ევაკუაცია ქვეყნის სამხრეთ ნაწილში, ან საერთოდ დაატოვებინონ ისრაელის ტერიტორია. აქვე აღსანიშნავია ის, რომ საქართველოს მოქალაქეების ნაწილი ითხოვს სწორედ ევაკუაციას და მიმართავენ სწორედ საქართველოს საელჩოს ისრაელში, რომ ამუშაონ ეს ღონისძიება, თუმცა ნაწილი ასევე განმარტავს, რომ ისინი რჩებიან ისრაელში და ელოდებიან მოვლენების განვითარებას და განმარტავენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ არ დაიძაბა ვითარება უკიდურესად მთელს ტერიტორიაზე, საუბარია ისრაელის მთელ ტერიტორიაზე, მაშინ დარჩებიან, ხოლო თუ ვითარება გახდება უკიდურესად საფრთხის შემცველი მათთვის და მათი ოჯახის წევრებისთვის, მაშინ ისინიც დაიწყებენ საკუთარი ხარჯებით ან საელჩოს დახმარებით ქვეყნის დატოვებას. Დაიწყო ისე სირენები, აი ესენი არიან ჩემი 4 შვილი, რომელიც ვერ დაყავს საქართველოში, იმის გამო რომ არ არის ბილეთები. დაგვეხმარეთ რამენაირად საქართველოს მთავრობა, რომ წავიყვანოთ ეს ბავშვები. არიან ძალიან ბევრი ქართველი ოჯახები, რომელსაც წასვლა უნდა საქართველოს მიმართულებით. დაუშვით სპეცრეისები. ჩემს ერთ-ერთ ნაცნობს ოჯახი, ახლობელი ყავს ოჯახით ქალაქ აშკელონში, რომლებიც ახალი ჩამოსულები არიან, არ იციან როგორ მოიქცნენ, არიან დაბნეულები, სახლს არ აქვს საიმედო თავშესაფარი. მივეცი ცხელი ხაზის ტელეფონის ნომერი, დაუკავშირდნენ და უპასუხეს, მაგრამ უთხრეს, რომ არ არის სავალდებულო, რომ თქვენ შეიცვალოთ საცხოვრებელი ადგილი. პირიქით დარჩით მათ, მაგრამ თუ კი თქვენ სურვილი გაქვთ ამის და დაჟინებულად იყოთ, მაშინ თქვენ თვითონ იზრუნეთ, ტაქსი აიყვანეთ და გადმოგრძანდით. თუ ესეთი პასუხი გასცეს. ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქეები, საქართველოს მოქალაქეები, ემიგრანტები ბრუნდებიან აეროპორტები, როგორც ვიცი, მუშაობს ღაზა სექტორიდან, რომელსაც არ გააჩნია არც იარაღი და არ სახელმწიფოებრო საერთოდ არ გაჩნია, რომ ხოლმე ტერორისტული დაჯგუფებებით არის სავსე. ჩემთვის არანაირ საშიშროებას არ წარმოადგენს, როცა ვიყოფები ისრაელის სახელმწიფოში, ვიცი დაცული ვარ. მაგრამ თუ კი აქ ჩაერევა მთელი მუსულმანური სამყარო, ღმერთმა არ ქნას, თუ კი ჩაერევა ირანი, იმ შემთხვევაში ჩემი შვილები არ იქნებიან დაცული, ვიცი ზუსტად, და მაშინ მივიღებ გადაწყვეტილებას, რომ დავტოვო ისრაელი. საქართველოს მოქალაქეები, რომლებსაც არ ქონდათ სამი თავშესაფარი და ღამის გასათანებელი, არ ყოფილან პრაქტიკულად ყველა
სამგზავრობა მოახერხეთ. მცირეწლოვანი ბავშვების მშობლები ცდილობენ, რომ ბავშვები გამოვარიდონ ამ მდგომარეობას. მდგომარეობა ისრაელში ზოგადად არის მშვიდი. მე გულისხმობ ისრაელის ცენტრს. ბილეთები სხვადასხვა ავიაკომპანიაზე არის. Magalitatea are 12 rizpuri, 13 rizpuri, 14 rizpuri biletevi, ce evident au și folia. Ასობით საქართველოს მოქალაქემ უკვე დატოვა ისრაელის ტერიტორია, გუშინ 5 რეისი შესრულდა თელავივიდან თბილისის მიმართულებით, დღეს კი რამდენიმე რეისი ასევე შესრულდა და იგეგმება კიდევ რამდენიმე რეისის შესრულება საქართველოს მიმართულებით თელავივიდან. რა ხდება ისრაელში საქართველოს მოქალაქეები, ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრს ყვებიან, მათ შორის როგორც ირკვევა საქართველოს მოქალაქეების ნაწილი კვლავ რჩება ქვეყნის სამხრეთ ნაწილში, იქ სადაც ვითარება უკიდურესად დაძაბულია. ნაწილი მათგანი მოუწოდებს საქართველოს საელჩოს ისრაელში, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს მათი ევაკუაცია, ან მიიღონ ისეთი ზომები, რაც მათ დაეხმარება და შესაბამისად უსაფრთხო ადგილას გადაიყვანენ ქვეყნის ცენტრალურ ნაწილში მაგალითად. Მადლობა, ნინა მაჩაბელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Და დაიწყება თუ არა საქართველოს მოქალაქების ევაკუაცია კონფლიქტის ზონიდან, რა გეგმა აქვს ოფიციალურ თბილისს საკუთარი მოქალაქეების და მათ შორის ტურისტების სამშობლოში დასაბრუნებლად. ხელისუფლება ამტკიცებს, რომ ისრაელში საქართველოს საელჩო აქტიურად მუშაობს ყველა იმ ადამიანთან, ვინც ამ დროისთვის კონფლიქტის ზონაში იმყოფება. ისრაელის სახელმწიფოში საქართველოს ელჩი და მთავრობის წარმომადგენლები დღეს იმით კი არ უნდა იყვნენ დაკავებულები, რომ მხოლოდ ჩვენ ინფორმაცია მოგვაწოდონ, აქ ისია სიტუაცია, იქ ისია, საქართველოს მოქალაქეებს პრობლემა აქვთ თუ არა აქვთ. კონკრეტული გადაწყვეტილებები უნდა გვამცნობონ, თუ როგორ აპირებენ ისრაელის სახელმწიფო და საქართველოს მოქალაქეების გამოყვანას, რომლებსაც ამის სურვილი გააჩნიათ. ისრაელში არის გამოცხადებული საომარი მდგომარეობა, შესაბამისად რა თქმა უნდა საქართველოს სამინისტრომ უნდა იზრუნოს საკუთარი მოქალაქეების უსაფრთხოებაზე, ისევე როგორც სურვილის შემთხვევაში მათი სამშობლოში დაბრუნებაზე. ამიტომ ამ მოცემულობაში არის დაუყოვნებლივ ნაბიჯები გადასადგომი. სახელმწიფოს ვალდებულება, რომ უზრუნოყოს საკუთარი მოქალაქეების ფიზიკური უსაფრთხოება. ამიტომ თუ კი ვინმეს რამე უნდა მოთხოვოთ, ეს ბუნებრივი არის ხელისუფლება, ზუსტადაც ხელისუფლების ვალდებულება და პასუხისმგებლობა, რომ საკუთარ მოქალაქეებზე ისრუნოს, მიუხედავად იმისა, თუ სად იმყოფებიან ეს მოქალაქეები. გაიაშვილებისგან მსგავსი გადაწყვეტილებები ნამდვილად არ უნდა გვიკვირდეს. გაიაშვილი, რომ ამას ბედავს, ეს არის ოცნების ხელისუფლების ბრალი. ყველაფერს მოველოდი და სპეკულაციას იმის თაობაზე, ამ უპასუხისმგებლობაზე, ის სპეკულაციებს იმის თაობაზე, თავის მოქალაქეებს ქვეყანა ყურადღებას არ აქცევს, აი ამას ნამდვილად არ მოველოდი. ხელისუფლება არ მიატოვებს თავის მოსახლეობას. ბილეთი გაიზარდა, ბილეთის ფასი გაიზარდა, ეს მეორე საკითხია. ხელისუფლებას არასდროს მიუტოვებია თავის მოქალაქე და მოქალაქეებს კაპიკი არ გადაუხდიათ იმაში, რომ თავის სამშობლოში დაბრუნდნენ. ისრაელ სოლიდარობას უცხადებს საქართველოს მესამე პრეზიდენტი. ცხელწერტილში მიმდინარე მოვლენებით დაიწყო მიხეილ სააკაშვილმა საკუთარი განცხადება, რითიც მან სასამართლოს მიმართა. საქალაქო სასამართლომ დღეს ეგრეთ წოდებული 7 ნოემბრის საქმეზე იმჯელა და ვიდეო მტკიცებულებები გამოიკვლია. სხდომას დისტანციურად ჩაერთო მიხეილ სააკაშვილი, რომელმაც მსოფლიოში მიმდინარე მძიმე პროცესები შეაფასა. ისაუბრა ქვეყანაში შექმნილ პოლიტიკურ ვითარებაზე და მის წინააღმდეგ მიმდინარე გამოძიებაზეც. 7 ნოემბრის საქმე პოლიტიკურად მოტივირებულია, რომელშიც მტკიცებულებები არ არსებობს, ამბობს სააკაშვილი. მესამე პრეზიდენტის მიმართვის ადრესატი იყო დღეს ოპოზიციაც.
Chiar intensivuri samsahuri zgan, bunevriuia, taprocolebe bisbariere, bistaharuze bisekna arguicuris, da, e haiko, natheli magaliti, mis, turogor, șeit leba, damian, sitput camusloși, șeușalo, heli, fragment, fragment, guasmenes, Mihail Saakashvili, sitwa. Telesoplio, dres, mușaus, ajam regim, și adamian, spakalak, șeit horumen, spakalak, și mușauben, torte, online, teba, pola perita, arabisarak, problema. Radumai nami am să am aștepte, radumai nami zim dar băsesc de băcolo cerze, aruci, hamet ca cura bulevar martali. Mânda, nasa, să zică de obriu, mi s-a remis carșna, romosat tia caușni, ordreși, da, is, este cineva adgili, să de cei care bebea n-a dat mie nebi, să dat mie nebi, romosat, arundat rusati, romosat, arundat, făcni să am dgomere obașe copna, Mihail Saakashvili sus dalia mișlava vanialisti teuli, cu ei mocalaki zazri, poziția, nitur. Gur xedave nisini am gamarjobis formulis shekna Rovshi avtokatastrofis dros mzime dashavda sakartvelos sagareo sakmeta qopili ministri Eka Dqashelashvili. Avtoavaria Kievi-Chopis gzatkatsilze moxta ertmanets Hyundai-sa da Audi-s tipis avtomobilebis sheejaxden. Ukrainuli mediis tanakhmat shemtkhovis shedega daiqupa erti khali ori mokhalake dashavda machoris erti Eka Dqashelashvilia is kheulis dazianebebit saavadmqoposhi gadaiqvanes. Eka Dqashelashvili Ukrainashi Evrokavshiris antikorruptsiuli proyektis khelmzvanelia. 27 წლის Alim Aslanovi, რომელმაც 14 წლის გოგო მოკლა ისევ მიმალვაშია. Მას ბრალი დაუსწრებლა წარუდგინეს და აყვეთის სახით პატიმრობა შეუფარდეს. Დღეს გამოკითხეს იმ სკოლის დირექტორი, სადაც 14 წლის გოგო თითქმის ორი თვის განმავლობაში არ დადიოდა, თუმცა საგანმანათლებლო დაწესებულება შესაბამისი უწყებებისთვის არ მიუმართავს. გამოძიების კითხვებს უპასუხეს დღეს დაღუპული ბავშვის ბებიამ და ოჯახის სხვა წევრებმაც. Არ არის გამორიცხული მოზარდის მკვლობის საქმეზე დამნაშავეთა Gaizardos. Un simesit tragedis dre, ca ixena Mozardis bidzamat, mas Irakli Baghdadze isaubra, da isaha pirda pireterši chagorteba gismet Irakli. Cati, თავდაპირველად დავიწყებით, რომ დღეს მთელი დღის განმავლობაში პოლიციის გაყოფილებაში გამოკითხვების სერია გრძელდებოდა. Პირველი, ვინც დღეს გამომძიებლების კითხვებს პასუხობდა, იყო საჯარო სკოლის დირექტორი, რომელიც რამდენიმე საათის განმავლობაში იმყოფებოდა პოლიციის გაყოფილებაში და სავარაუდოდ მან უპასუხა მთავარ კითხვას, რატომ მალავდა ორი თვის განმავლობაში საჯარო სკოლა 14 წლის მოზარდის მოტაცების ფაქტს. დღეს მთელი დღის განმავლობაში საჯარო სკოლის დირექტორი მთავარი არქის კამერას ემალებოდა, თუმცა ის, ვინც აქტიურობდა, იყო თავად საჯარო სკოლის დირექტორის ძმა. Amave scolis მასწავლებელი, რომელიც ამბობდა, რომ მათ არ ქონდათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ 14 წლის მოზარდი იძულებით ქორწინებაში იმყოფებოდა და ის მან ასევე დაგვიკეტა ჩვენ საჯარო სკოლის ჭიშკარი და ვერ შეუძლებს სხვა პედაგოგებთან გასაუბრება. Ჩვენ ჩავწერეთ ასევე 14 წლის გოგონას ბიძა, რომელიც ამბობს, რომ მას არ ქონდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მისი დიშვილი იძულებით იყო ქმართან საცხოვრებელ სახლში. Მან გვითხრა მხოლოდ ის, რომ უმძიმესი ტრაგედიის შესახებ მედიის მეშვეობით გაიგო, თუმცა დაგვიდასტურა ის ფაქტი, რომ გოგონას ბებია, დედა და სხვა ნათესავები პოლიციის განყოფილებაში რამდენიმე საათის განმავლობაში გამოკითხვაზე იმყოფებოდნენ. Pero vigemartat kho shesazlebeli iqo ro is tavidan agveridebina is kidev erti umzis. Ra, tu itkharit resurs centri sakhmis kurshi rato ar chaaqenet. Gamshvit. Politsielebs ra utkharit. Gamshvit. Erti tsamkheli gaushvit. Gamshvit. Sotko gishot geloparake aibi. Kheli gaushvit, erti tsamkheli gatsiet. Kheli gatsiet, kheli gatsiet kho ekho, tsesierat meloparake. Tken tken tsesierat ra. Tken tu itkharit skolashi kho. Ra. Skolashi kho musha. Katakitan. Kuitro samasi ბავშვი არ როდანის ყველა სხვა გავიდე აქედან ორი თვის გამობაში რა ორი თვი რომელი ორი თვი თუნდაც ერთი დღე რო ყოფილიყო მოსწავლე რო სკოლაში არ დადიოდა რატო არ დაინტერესდით რატომ არიყო ბავშვი სკოლაში როგორ ნიშნები ხო არ წერია ხო არა წერია და ეხლა 300 ბავშვი ერთ ნიშნები 300 ხო ნახეთ 300 ხარით რო არ გამოგეკიდო 300 ბავშვი ხო ყავს სკოლაში ეხლა თითოეულ ბავშვს ოჯახში რა ხდება აი მასწავლებელი ამ დირექტორს როგორ უნდა გაიგოს რომ არის და მანც პოლიცია არის
ჩემი მეუღლე ყავთ საყვანილი დმანისში დაკითხვაზე 10 წლის ბავშვი სახლში ელოდება. ასე როგორ შეიძლება პოლიციისთვის არ მიგვიმართავს ამ გოგოს დედაც ყავს და მამაც. ჩვენ რა შუაში ვართ? მე თბილისში ვარ ხოლმე და არ ვიცოდი ამ გოგოს ქორწინება რომ არ უნდოდა. ადრეული ქორწინება აქ ხშირია. სკოლის დირექტორმა მგონი სულაც არ იცის რა მოხდა. ეს ბავშვი სკოლაში ძირითადად არ დადიოდა. ძმა ყავს და არც ის დადიოდა სკოლაში. Umzimesi tragedii შემდგომ უკვე მეოთხე დღე არა ჩირაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები 28 წრის ბრალდებულს ეძებენ მთელი ქვეყნის მასშტაბით, თუმცა ამ დროის განმავლობაში პოლიციელები მათ კვალზე ვერ გავიდნენ. რამდენიმე საათის წინ პროკურატურამ უკვე გააავრცელა განცხადება, სადაც ვკითხულობთ, რომ დაუსწრებლად სასამართლო მას უკვე მიუსაჯა პატიმრობა და გამოძიება 119 მუხლით დაიწყო, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. მადლობა ირაკლის ირაკლი ბახტაძე იყო. Რატომ კაცრდება რეგლამენტი? იქნება თუ არა პრეზიდენტის იმპიჩმენტზე კენჭისყრა ფარული? ცვლილებები ბიუროზე უკვე დარეგისტრირდა. ქართულ ოცნებაში რეგლამენტის გამკაცრებას გამჭვირვალობის მოტივით ხსნიან და ამტკიცება, რომ ინიციატივა იმპიჩმენტთან კავშირში არ არის. რაც შეეხება ოპოზიციას, აცხადებენ, რომ მართველი გუნდის წევრები თანაგუნდელებს არ ენდობიან და რეგლამენტში ცვლილებებით მათი გაკონტროლება სურთ. Vin arendoba, s-a putut gândi să le scheda, cum imdena de arendobi în ertmanet, sau arski șemudi, în tarbași, șemtoi, titi armeci, în amitom, pirikit, pirikit, gamciul valuba, mata așinept, așinept, imitorul, și ceamoșul arat, mata aut, gunci, gamoci te va zustat, aseti kenci spre vis, drost, mata așinept, soret, este gamciul valuba. Doba, smimon, este doba alertă, tada studa, gândi și gnita, scheda, un dobloba, debat, debat, un dobloba, un dobloba, sadaris, un dobloba, aris, opoziția și romeris, იმისთვის რომ იმის გამო რომ დობა არ აქვს და ერთხელ წარენდობიან, უბრალოდ არ შემოდიან დარბაში უკძალავენ შემოსულ დეპუტატებს იმისთვის რომ ხმა არ მისცემ. პირიქით, აი ღია რო იქნება კენჭისყრები, მაგის ეშინია თუ შემდეგ გამოჩდება რამდენად დაკსაქსული არიან. ქართულ ოცნებაშიც კი არის რღვევის პროცესი დაწყებული. ისინიც კი არ უჭერენ ხარს პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცესს. ამიტომ ყობახიძე არენდობა თავის თანაგუნდელებს, ცვლის ახლა კანონს იმისთვის, რომ სათითაოდ აღწეროს, ვინ მისცემს ხმას, ვინ არ მისცემს ხმას. ვინც არ მისცემს ხმას, მათ დასჯიან, როგორც რუსულ კანონზე დასაჯეს დეპუტატები და გაყარეს პარლამენტიდან, ხო? და მართლაცვათ ვინ შემოვა? შემოვა ის, ვინც იქნება, ასე ვქოთ, მონურ მორჩილებაში ქართულ ოცნებასთან. ქართულ ოცნება იშლება ხალხს. არენდობა არავის და ამიტომაც იღებენ ამ კანონს. კიდევ ერთხელ დადასტურდა და თავიდან ბოლომდე ფარსია, ანტიქართული და ანტისახელმწიფოებრიობებია პროცესი, რომელიც მათ წამოიწეს იმპიჩმენტის სახით. არ ვეწინააღმდეგები იმას, რომ გაუქმდეს ფარული კენჭისყრის წესი. მიიმეჩნიან, რომ რაც უფრო გახსნილი იქნება საერთოდ საპარლამენტო პროცესი, მით უკეთესია. თუმცა ამ კონკრეტულ მომენტში რატო დააინიცირა ქართულმა ოცნებამ ეს ცვლილება, რა თქმა უნდა, ბადებს ეჭვს, რომ ეს არის შანტაჟის მიზნით, ანუ ზეწოლის მიზნით დეპუტატებზე, როდესაც გამართება კენჭისყრა იმპიჩმენტთან დაკავშირებით, რომ ქართულმა ოცნებამ მათ აუხსნეს, რომ ზუსტად ეცოდინება, ვინ რა გადაწყვეტილება მიიღო ამ დღეს. ამ ვითარებაში მოგონება იმპიჩმენტის პრობლემის, ეს არის ძალიან სასარგებლო ქართული ოცნებისთვის, რომ გადაიტანოს ყურადღება იმისგან, რომ ეს არის ხელისუფლება, რომელიც რუსეთის ჯაშუშებს ნიშნავს უმაღლეს თანამდებობაზე, რომ ეს არის ხელისუფლება, რომელმაც გააკოტრა საქართველოს მოქალაქეები. ხელოვანების კიდევ ერთი წერილი კულტურის სამინისტროში. სფეროს წარმომადგენლები თეატრ ლუკიანის უწყებას თხოვენ გაასაჯაროვოს ხელოვნების მუზეუმის რეაბილიტაციის პროექტი. მათი ინფორმაციით, რამდენიმე დღის წინ მუზეუმის ორი შენობის საკადასტრო კოდები გამიჯნეს, რაც ბადებს ეჭვს, რომ ხელისუფლება ისტორიული ნაწილის გასხვისებას და დანგრევას აპირებს. სპეციალისტების თქმით, ამას ემატება კულტურის მინისტრის პარლამენტში გაკეთებული განცხადებაც, რომ შენობა სავალალო მდგომარეობაშია და ის რეაბილიტაციას აღარ ექვემდებარება. Ის ბოლო განცხადება, რომელიც პარლამენტში გააკეთა წულუკიანმა, რაც პირდაპირ ტექსტით ნიშნავს იმას, რომ მიუხედავად გამაგრების პროექტის არსებობისა, ვერ მოიძებნა სამშენებლო კომპანია, რომელიც ამას შეასრულებდა. ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვითხოვთ ამ საპროექტო დოკუმენტაციის გასაჯაროვებას. ეს ინფორმაციები პირველი მცდელობა არაა, რომელიც ჩვენ შეგვაქვს და არც ერთ მათგანზე პასუხი არ მიგვიღია. იმ შემთხვევაში, თუ ახლაც კულტურის სამინისტრო გადაწყვეტს, რომ არ გვიპასუხოს, მაშინ ჩვენ ამ საჯარო ინფორმაციას, იმიტომ რომ ყველა მოთხოვნილი ინფორმაცია საჯაროა, ჩვენ სასამართლოს ასეთ მოვითხოვთ. ეს შენობა რეალურად ხელს უშლის პანორამა თბილისს. ეს არის ფაქტი.
და ყველა ღონეს ხმარობენ იმისათვის, რომ ქალაქმა დაკარგოს უმნიშვნელოვანესი სინაგოგა. ვითხოვთ ინფორმაციას, რომელიც ისეც საჯარო უნდა იყოს. Da, sumțire, da, interesabili საზოგადოების იყოს საჯარო, თუ ხელოვნების მუზეუმის ისტორიული შენობის ირგვლივ რა პროცესები მიმდინარეობს. Ამ წლის 20 სექტემბრის ministris გამოსვლის თანახმად ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი გაჩნდა და საფრთხე იმისა, რომ შეიძლება ეს ნაგებობა ან თავისთავად დაინგრეს, იმიტომ რომ ვერ ზრუნავს სახელმწიფო მასზე, ან თავად ხელისუფლებამ მიიღოს გადაწყვეტილება მისი დანგრევის შესახებ. Personalul მონაცემთა დაცვის სამსახურმა 9 თვიანი მუშაობის ანგარიში წარადგინა. Უწყების ინფორმაციით პერსონალურ მონაცემთა დაცვის მხრივ ქვეყანაში ვითარება რთულია. ღონისძებაზე ახალი კანონის იმპლემენტაციაზეც ისაუბრეს, კანონი პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფრო ეფექტურ და მკაც რეგულირებას გულისხმობს. Ძალიან ბევრი მიმართულებით გვაქვს სამუშაო. Უპირველეს ყოვლისა ეს გახლავთ არა მარტო საზოგადოების, არამედ კერძო საჯარო სექტორში მომუშავე პირების ცნობიერების ამაღლება მონაცემთა დაცვის სტანდარტებთან დაკავშირებით, საზოგადოების ინფორმირებულობა, საზოგადოებრივი კულტურის გაზრდა მონაცემთა დაცვის კუთხით ძალზედ მნიშვნელოვანია. ჩვენ ამ კუთხე ძალზედ ბევრი გვაქვს სამუშაო. სამსახური არაერთ ფორმატს შეთავაზეს ფართო საზოგადოებას, ასევე მონაცემთა და დამუშავებლებს, რათა ეს პრობლემა დროულად და მყისერად იყოს გადაჭრილი. მანამდე არსებული, უბრალოდ დღეს მოქმედი კანონის მიხედვითაც საკმაოდ მაღალი დონის სტანდარტებია ამ თვალსაზრისით გათვალისწინებული, თუმცა აშკარად არასაკმარისი გაცილებით მეტი იყო საჭირო და სწორედ ამ მიზნით იქნა მიღებული ახალი კანონი, რაც კანონის მიღების პროცესში კარგად იქნა ნაჩვენები და გამომზეურებული. ძალიან დიდია სიმრავლე საკითხებისა, რომელთან დაკავშირებითაც ახლებური იქნება რეგლამენტაცია. ეს უკავშირდება არასრულწლოვანთა პერსონალური მონაცემების დაცვას, ეს უკავშირდება, არ ვიცი, პირდაპირ მარკეტინგს, ეს უკავშირდება მაგალითად ვიდეო კონტროლს, აუდიო კონტროლს და ასე შემდეგ. Patrulul inspectorii Gupur Zaladoba și Amhiles, Gamodzebis informații, Samarfal Damcalma, Tahple, Pirtan, Irtat, Ahalci, Hashi, Opitnia Dagze Mohtari, Shelap, Arak, Ebisas, Fizicurati, Zalada, Mukhala, Kezeri, Shedegadat, Miak, Ena, Jam Telobis, Subuki, Daziane, Padana, Shauli, Hut, Lamde, Tavi, Suplebis, Akweta, Situalis, Cineps. საგამოძიებო სამსახურმა დანაშაულის შესახებ შეტყობინების მიღებიდან უმოკლეს დროში ყველა საჭირო საგამოძიებო და საპროცესო მოქმედება ჩაატარა, რის შედეგადაც მოხდა მოქალაქის დაზარალებული ცნობა, ხოლო დანაშაულში მხილებულ პატრულ ინსპექტორს ბრალდება წარედგინა. გამოძიები დადგინდა, რომ პატრულ ინსპექტორმა თანხლე პირთან ერთად ყოფით ნიადაგზე მომხდარი შელაპარაკებისას ფიზიკურად იძალა და მოქალაქეზე და მიაყენა ჯანმრთელობის მსუბუქი დაზიანება. Ucrainii și regulile ძალების კონტრშეტევა გრძელდება, ucrainele ჯარისკაცები ნაწილობრივ წარმატებებს აღწევენ ზაპოროჟიეს რეგიონის ბახმუტის და მელიტოპოლის მიმართულებით აქვთ ნაწილობრივი წარმატება ზაპოროჟიეს რაიონის სოფელ ვერბოვოეს დასავლეთით მდებარე რაიონებში, რაც შეეხება ოკუპანტებს, მათ ტერიტორიების დანახვის მიმართულებით მუშაობა გააქტიურეს, რომ ჩაშალონ უკრაინის შეერაღებული ძალების ლოჯისტიკა და შეანელონ მათი ძალების წინსვლა ზაპოროჟიესში. Подтвердилось за гибель. Момовал Кираш, ჩვენ პარტნიორებთან ერთად ვიმუშავებთ, რათა უზრუნველყოთ მსოფლიოს ერთიანობა ტერორიზმთან ბრძოლაში. უკვე დაიგეგმა სხვადასხვა საერთაშორისო ღონისძიება. როგორც ყოველთვის, უკრაინა იქნება ერთიანობისა და ერთობლივი მოქმედების მომხრე. ტერორმა ძალიან ბევრი ფრონტი გახსნა კაცობრიობის წინააღმდეგ. ომი უკრაინის წინააღმდეგ, ომი ახლო აღმოსავლეთში, საშინელი დესტაბილიზაცია აფრიკაში, სურსათის მსოფლიო ბაზარზე კრიზისის პროვოცირების მუდმივი მცდელობები. ასეთ პირობებში იყო ძლიერი ნიშნავს ტერორს წინააღმდეგ. საკმარისი არ არის იყო დიდი ქვეყანა, არ არის საკმარისი იყო მდიდარი ქვეყანა, საკმარისი არ არის ამბიციების ქონა. იყო ძლიერი ნიშნავს დაეხმარო ადამიანებისა და სიცოცხლის დაცვას ყველა სახის ტერორისგან. დიდი ბრიტანეთის საგრაფოში მდებარე 10 მილიონ ფუნტ სტერლინგად შეფასებული სახლი, რომელიც ბადრი პატარკაციშვილის ქვრივ სინა გუდავაძეს ეკუთვნოდა, მთლიანად დაიწვა. ბრიტანული გამოცემა Daily Mail-ის ცნობით, ინციდენტამდე ერთი დღით ადრე სახლის მასშტაბური განახლების სამუშაოები დასრულდა, რომელიც 3 წელი გრძელდებოდა და რამდენიმე მილიონი ფუნტი სტერლინგი დაჯდა. მიუხედავად იმისა, რომ მეხანძრეები ადგილზე დროულად მივიდნენ, სახლი მთლიანად დაიწვა. Ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება ნახავთ.